ეს არის ჩემი ცხოვრება, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სცენარი, სიუჟეტი და დასაკვირველია ეს მე უკვე ყოველი ჩემი ნერვი ამ ფილმით ცოცხლობს. საოცარი გადამღები ჯგუფი. აი ეს არის მართლა ნაკრები ძალიან ნიჭიერი საინტერესო ენთუზიასტებისა, იმიტომ რომ ყველა მუშაობს აი როგორც პირველად და უკანასკნელად, იცით? აი როდესაც მთელ შენ ძალას, ენერგიას, სიყვარულს, ნიჭს აი ყველაფერს რო ჩადებ, მე მგონი ძალიან საინტერესო კასტინგი და მსახიობების ისეთი ჯგუფი შეიკრიბა, ზოგი ახალი სახეები, ზოგი უკვე ცნობილი მსახიობები, მაგრამ რაღაც ქმნიან მე მგონი ძალიან საინტერესო ერთობას. ამ სახლში კი გიცნობს, კი გაიზარდეთ მან. Она не узнает, что-то все другое, да? Бильярды с тамаши, Винда? Эхлар, Винда. Эхлар, Амцали. Да торти ху, Винда. Торти, Винда, Все, ты ее отнёс, понимаешь? Нана свинари цнёс, ратхмау, мама. Эсеро пирад юрти ертоба, амконин. Ай, чем и рац, исари, сисусте, исари. ტექსტი ზამახსოვრება და ეს ტექსტი შინაარს გავდივარ და მე აუცილებლად ჩვენი აი მე რასაც ვიტყოდი ანუ ნანა ამასა პირიქ დუხარია რომ აი ეს ხდება არა მარტო ჩემთან აი ყველა მსახიობი ესე რაც ძალიან ადვილია ალბათ მე მგონი კაი მეთოდია ეს ძალიან არ არის ძნელი სამუშაო ნამდვილად ნანასთან ყველას უსმენს თავის კინოს აკეთებს და გადაწყვეტილებას თვითონ იღებს ესე ძალიან წის ხომ რო ვიძახი შენი კინოს ვარო ჩვენიო და ნუ ეგეც არის ეთქობა ხატკო ფილმში მე არ მითამაშე და კინო ჩემთვის პირველი იყო თან ესეთ მაგარ რეჟისორთან ნუ აი საერთოდ არც წარმომედგენ და ვერც დავუშვები რა შეეხება ჩემს როლს ჩემს გმირს არ მაქვს წაკითხული სცენარი ნუ აი ალბათ ნანას აქვს ესეთი მიდგომა რომ არ აკითხებს მსახიობებს სცენარს მართლა ჯადოქარია, რომ არც სცენარი გჭირდება და არაფერი. თავარია, რომ მიყვე მის დინებას უნდა გაყვე. ძირთადი ობიექტი, სადაც მთელი მოქმედება ხდება უმეტესი არ გადაგვიღია სამე ბინაში, არამედ მთლიანად ეს ობიექტი ნულიდან შევქმენით და ну, რა თქმა უნდა, ხელშემწყობი, ვთქვათ, ამბისთვის ხელშემწყობი პირობები ის არის, რომ შენ შეგიძლია, ვთქვათ, შიდა არქიტექტურა და დიზაინიც, ვთქვათ, ბოლო დეტალიზებამდე ისე წაიყვანო, როგორც ეს ჭირდება ამბავს. ну, ხატვრისთვის ამ შემთხვევაში საინტერესო ეს არის, რა თქმა უნდა. ამის საშუალება იყო. აი ახლა გადავიღე შემოდგომა და ინტერიერები. ზაფხულიც უკვე რაღაც გადავიღე ნაწილი. ახლა მაქვს გადასაღები ზამთარი და გაზაფხული. და რაც მთავარია კიდევ ფული მაქვს მოსაძიებელი აი ამ გადაღებებისთვის, იმიტომ რომ აქ ამოვწურეთ ყველანაირი რესურსი რაც კი შეიძლება. აბა, ბედნიერად!